ახლა უნდა გადავინაცვლოთ ავერსის აფთიაქში და ვნახოთ რა სიახლეებია. თეო მჭედლიძე იმყოფება იქ, რომელსაც მივესალმებით და ყველაფერში გაგვარკვევს. აბა, დილამშვიდობისა, თეო. დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. მე ავერსის აფთიაქში ვიმყოფები, სადაც სააღდგომოდ არაერთი შეთავაზება დახვდებათ ერთგულ მომხმარებლებს. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს ყველაფერი? თაკო ხვედელიძე, ავერსის ბრენდ მენეჯერი იმყოფება ჩემთან ერთად. თაკო, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ძვირფას მაყურებელს. ავერსის აფთიაქში ჩვენ მომხმარებლებს 8-დან 21 აპრილის ჩათვლით დახვდებით საუკეთესო ფასდაკლებები, ეს იქნება 60%-ამდე ფასდაკლება, ასევე გვექნება კონკრეტული თანხის შენაძენზე საჩუქრები, ეს საჩუქრები იქნება დერმეტიკის, ბოდინატურის და ბეტერის ბრენდიდან და ასევე გვექნება 1+1 აქცია კონკრეტულ ბრენდებზე და პროდუქტებზე. მშვენიერი. გაზაფხულია და სიახლეების შეგრძნება და მოთხოვნილება, ასე ვთქვათ, იმატებს ამინდების გამოკეთებასთან ერთად. ამ მხრივ რა ხდება? რა თქმა უნდა და სწორედ ამიტომ ავერსში გვაქვს განახლებული ასორტიმენტი და ასევე სეზონური პროდუქტებიც. სეზონურობასთან აუცილებლად უნდა ვახსენო ჩვენი მზის განდამცავები და მათ შორის აუცილებლად უნდა გამოვარჩიო ბაბეს მზის განდამცავი, რომელიც გაჯერებულია მინერალური ფილტრებით. ეს პროდუქტი არის გრძნობი არიკანისთვის განკუთვნილი, არ იწვევს გაღიზიანებას და რა თქმა უნდა ტესტირებულია ოფთალმოლოგების და დერმატოლოგების მიერ. კეთილი, ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური პროდუქტია მზის განდამცავი, ისევე როგორც ვთქვათ, ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი მზეს და პირდაპირ რუჩს ერიდება და ავტორუჯების გამოყენებას იწყებს. ამ მხრივ თუ არის ასორტიმენტი წარმოდგენილი? ახალი პროდუქტი, ეს არის ზეთსოუს ტონალური სპრეი, რომელიც გვაქვს სხვადასხვა ფერში და აქვს იდეალური დაფარვა. ეს პროდუქტიც ჩემი აზრით თბილი ამინდების განყოფილი ნაწილი უნდა გახდეს ჩვენი მომხმარებლისთვის. თაკო, ავერსის სააფთიაქო ქსელში ყოველთვის არის ისეთი ბრენდები, რაც მომხმარებლებს მხოლოდ აქ ეგულებათ, ხომ ასეა? კი ბატონო, გეთანხმებით და ერთ-ერთი ესეთი ბრენდი არის მესაუდა, რომელიც არის ყველასთვის უსაყვარლესი ბრენდი და ამ ბრენდშიც გვაქვს სიახლე, ეს არის მესაუდას მულტიფუნქციური ფანქრები, რომელიც გამოიყენება როგორც ტუჩზე, ასევე თვალზე და ეს არის საუკეთესო პროდუქტი, ვისაც დეკორატიული კოსმეტიკა უყვარს. კეთილი, მზის სხივების გაძლიერებასთან ერთად აუცილებელია, რომ შევცვალოთ თმის მოვლის რუტინაც, ხომ? განსაკუთრებულ მოვლას საჭიროებს როგორც კანი, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ასევე თმაც. კი ბატონო, და თმის მოვლის კატეგორიაში ერთ-ერთი საუკეთესო სიახლე არის, ეს არის უმბერტო ჯანინის. უმბერტო ჯანინი ეს არის ბრიტანული ბრენდი, რომელიც სპეციალურად შექმნილი არის ხვეული თმისთვის. აქ გვაქვს სიახლე ბანანის და ქოქოსით, საოცრად არომატული სურნელის მქონე პროდუქტები. გვაქვს ხვეული თმის კარაქი, შამპუნი, კონდიციონერი, სპრეი და ყველა ის პროდუქტი, რაც ხვეულ თმას სჭირდება ამ სეზონზე და თან საუკეთესო სურნელს ანიჭებს მას. ჩვენ ვისაუბრეთ ამ სეზონისთვის აქტუალურ პროდუქციაზე და სიახლეებზე ამ მიმართულებით. საინტერესოა დერმატოლოგიურ ბრენდებში თუ არის სიახლეები. რა თქმა უნდა, დერმატოლოგიაში გვაქვს ძალიან საამაყო სიახლე. ავერსმა ნორევასთან კოლაბორაციით შექმნა ახალი დერმატოლოგიური პროდუქტები, რომლის ფორმულის მოდიფიცირებაზეც მუშაობდა ვენეროდერმატოლოგი ზაზა თელია. ეს პროდუქტები არის პირველი ინტენსივ კრემი, რომელიც არის 3-1-ში. ის აბალანსებს ცხიმს ჩვენი სახის კანზე, ასევე ატენიანებს და აღადგენს ძლიერად და ამცირებს გამონაყარს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. მეორე პროდუქტი არის ინტენსიური კრემი, რომელიც ასევე ატენიანებს და აღადგენს სახის კანს და მესამე ეს არის BB კრემი SPF 50-ით, რომელიც იდეალურად ფარავს ნაკლოვანებებს და ასევე ატენიანებს ჩვენ კანს. ძალიან დიდი მადლობა სიახლეების გაცნობისთვის. მადლობა თქვენ. ასევე მინდა რომ ჩვენ მომხმარებლებს უთხრათ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში თვალიადევნონ ჩვენ სოციალურ ქსელებს, Instagram-ს, Facebook-ს და TikTok-ს, სადაც დაგხვდებათ უამრავი გათამაშებები და შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა და მოიგოთ სხვადასხვა პრიზი. მადლობა თაკოს. მოკლედ, აი ასეთი სიახლეებია ასორტიმენტის თვალსაზრისით ავერსის სააფთიაქო ქსელში, რაც შეეხება საგაზაფხულო შეთავაზებებს, მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეს ყველაფერი 8-დან 21 აპრილის ჩათვლით იმოქმედებს. ბედნიერ დღეს გისურვებთ მეგობრებო.